კიდევ ერთი ქართული ფილმი საერთაშორისო კინოფესტივალზე რეჟისორ თამარ შავგულიძის კომეტები ტორონტოს კინოფესტივალის საკონკურსო სექციაში მოხვდა. ფილმი ეროვნული კინოცენტრის მხარდაჭერით შეიქმნა და ის ორი შუახნის ქალბატონის მეგობრობაზე გვიამბობს. ტორონტოს საერთაშორისო კინოფესტივალი 5 სექტემბერს გაიხსნება. არ მოდიხარ? აი გდავს ხდეთ. Ორი შუახნის ქალბატონის მეგობრობისა და სიყვარულის ამბავს მსოფლიო პრემიერაზე ტორონტოს კინოფესტივალის მაყურებელი ნახავს. თამარ შავგულიძის ფილმი კომეტები ფესტივალის აღმოჩენად იქცა და ამავე სახელწოდების სექციაში აღმოჩენები ფესტივალის საკონკურსო პროგრამაში მოხვდა. ყველანაირი სიყვარული, ყველა ადამიანის შორის სიყვარული სურფასი და გულწრფელია. ვინც არჩია ფილმი ფესტივალზე და ვინც არჩევს ზოგადად ფილმებს ზუსტად გაიგო, ჩემი აზრით, რეჟისორს რა უნდა და ეჩვენებინა, რომ ეს ყველაფერი არის დაფუძნებული გულწრფელ ცნობებზე და თვითონ ეს ტექნიკა თუ როგორ არის დამონტაჟებული ფილმი, ყველაფერი ის, რაც თაკომ გააკეთა ფილმში, ძალიან კარგად იყო გაგებული და დანახული და ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როცა ფესტივალი ირჩევს ფილმს, ის უნდა ირჩევდეს ხედვას. სცენარმა ჩემი სახლი ტყისპირას ეროვნული კინოცენტრის კონკურსში გამოიმარჯვა და მოგვიანებით ფილმად იქცა. გადაღებები 7 დღე გაგრძელდა. სურათი კომეტები კინოაკადემიის წევრმა და ამერიკის კინოოპერატორთა საზოგადოების მთავარი პრიზის მფლობელმა, ოპერატორმა გიორგი შველიძემ გადაიღო. საკონკურსო პროგრამაში მოხვედრა ქართველი რეჟისორის ორიგინალურმა კინოენამ განაპირობა. პირველი ჩვენება იქნება 7 სექტემბერს და ამას მოყვება რამოდენიმე ჩვენება, ჯამში 5 ჩვენება დაგეგმილი, მათ შორის 2 არის დახურული ჩვენება კინოპროფესიონალებისა და ჟურნალისტებისთვის. იმედი გვაქვს დაიწერება ჩვენ ფილმზე და შემდეგ ნახავთ, როგორ მიიღო კანადელმა მაყურებელმა ჩვენი ფილმი. მე მომხიბლა იმან, რომ ეს რაღაცა მცდელობა იყო ჩვენი თაობის სატკივარის მოყოლის და ცოტა იმის ისეთ რევიზია, აი როგორ ცხოვრობდა ჩემი თაობის ხალხი, როგორ უყარდათ, შემდეგ ვინ უარი თქვა სიყვარულზე კონიუნქტურის გამო, საერთოდ რა საზოგადოება იყო. ფილმა შეიძლება ტაბუ კიდე უფრო გაამძაფროს, მაგრამ მე ის კიდე სადღაც გამოიღებს შედეგს. ფესტივალი, რომელიც 40 წელზე მეტს ითვლის, 5 სექტემბერს გაიხსნება. საპატიო სტუმრებს შორის იქნება მსახიობი მერილ სტრიპი. უკვე ცნობილია, რომ ტორონტოს საერთაშორისო კინოფესტივალზე წლის საპატიო მსახიობის ჯილდო სწორედ მას გადაეცემა. კანადაში ტორონტოს ფესტივალი რჩეულ ფილმებს 15 სექტემბერს დაასახელებს. TIFF actually stands for Toronto is fucking fantastic. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ.